Catolicos patriarhi Karaletis incidents gmops esaris sirtshuli kartvelieris rogor bedavs adamiani rom iqebs kvas da esris meores ertmanetis tsema kvebis rola da ieraghi damukreba qovla daushobelia brzana dges utsmindesma da unetaresma samebashi kadagebis dros patriarhis tkmit tsina kviras talakhis rolis daushoblobaze ikadaga akhla ki ukve kvebis srolis shesakheb gaigo ilia meore mkhelisuflebas opozitsias qvela partiis tsersa da mokhalakhebs mimarta da stkhova mskavsi ram agar gaimeoron Cartul iotne batres, gorși dagegmili acții, stuisem zadebam, și dobieni demonstrație, tramețează culturii sahtangai marteba. Tili de nadgulze, scene se dahmiz gamadzliere, bă la aparatura sa montajepen. Acții sunt meupe Andrian Paraglisia Gavlineda, helisupleba se da coaliție, sunt și dobis uzronul opastrova. Cioni corespondenti Nodar Čačua Čagortobah la Goridam, Ibda Pereter și Nodar Rahteba, acții sunt gorși. Diahtam ta acțiistii sunt sotahnisim da suldam, șuidobis paraclesi romelit, samtavisisa da goris episcoposma, mitropolitma, meupe Andrija Magavlina, ucle paraclesis da suldabis șemdeg, meupe Mihadaga, tagalac hada da mouto da orimem hares, rogoc heli supleba sa sebe opozicia strom, grevandeli dret, grevandel madremunda čajaros, maximal urat șuidabda șuidobit arebaši, dacă situații izda zabua, sa este jamșia arneps, ucle cartuel half, tam trianac sa cartuelos. Ceheba, musam să debeli samu șaubia, gorși, gori centri, combinat ismim de bare, egreto de bule, combinat și culturi sa ismim de bare teritoria, zi, am tu tem și ismim din are obsucă, da montaje bulia scene, da dasule bulia scene, ism montaje a sebe, tel perimetr zi, ac montaj de bahmiz damas de rebleviu, cu emosulia sa inițiativă, ci cupiți, romul sa scuteli, va identifici rebeli forme, biat sfiat, dar romle bicac, se stric sus rumel, copen, dar o trat ceheba, apoi copeba a sebe, am de nimeni lideri, zi, vor să subar, ma țăcan, cuetan sau bar și canda scada, isini, trebuie să-ți agzeleve, șehu drept, gori, da și dacă ar fi spada scoara, Ionepși, da, misi ganți ca debit opoziții uri ganți coba regiuni și ari sac ma od magali. Acum produrului am văd că vedere sva regiunepși, imitor rozogadat polițiului regimi ganți a cutredit prin cazia ocupirebului teritoriei, prin debare raionepși, s-a dat conflicte bi, voda, când exdăm de babra, cu ades conflicte bi, mai grand scalhe ganți coba, ganți ghivia. Dahlobit ერთ საათში უკვე დაიწყება კოლონების ასე ვთქვათ კოლონების მსვლელობა რომელიც ხაშურიდან კასპიდან ასევე ქარელიდან და მისი მიმდებარე სოფლებიდან აქ გორის მიმართულებით დაიწყებენ მსვლელობას უკვე შეიძლება ითქვას რომ დაწყებულია ამ ხალხის შეკრება რაც შეხება უკვე აქ აქცია დაახლოებით არა ზუსტად 4 საათში გამართება და კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი აღდგეს თავისი ძია პროგრამოს სიტყვის ძირითად პრინციპებს გააცნობს აქ შეკრებილ ხალხს ასევე ისაუბრებს იმ პრობლემებზე რომელიც შიდა ქართლში არსებობს და ასევე დაასახელებს შიდა ქართლის majoritari deputatobis candidateps. Madlobs Nodar Nodar Čačua saobrobda Goridan pirdapir eterši. Agarashi mosakhleobas aktsiaze tsasulas uqrzalaven gorshe chasulis shemtkhovashi adgelobrivebs sotsialuri dakhmarebebis shetsqvatita da samsakhuridan datkhovni temukhrebian. Gaptkhilebis miukhedavad agarashi kartuli otsnobis mkhardamčorebi ukve ikribebian. Isini sofal kvenat kotsidan tsamosul mkhardamčorebsad dialodebian, ris shemdegats demonstratsiis organizatorebtan ertad daizrebian. Agaris gadasakhovtan mkhardamčorebi khashuridan tsamosul კოლონას შემდეგ კი ქარელიდან დაძრულებს შეუერთდებიან და გორისკენ გაემართებიან. Ivanishvili არ მიყავს სწორი გზით ხალხი და ისევ სააკაშვილთან დარჩით და ისევ სააკაშვილთან ერთად ვიმუშაოთ და ვაშენოთ საქართველო. თუ არ დარჩებითო სააკაშვილთანო? თუ არ დარჩებითო სააკაშვილთანო, რაც მოგივად მე თქვენ თავებს დააბრალეთო. სამსახური არ გექნებათო. Arts ხელმოწყობა გექნებათ არაფერზე, არ დახმარება არ გექნებათ არაფერზე. თან დაბა აგარაში ძირთადად 14000 ამომრჩეველია და აქედან
როგორ თქვა. მეტი წილი სამსახურშია რა. Და ძირითადად მას ხდება ზეწოლა. Და ყველა განწყობილია რომ ცვლილება მოხდეს რა ჩვენ ქვეყანაში. Da, ușualot monatilovos verigel, da, am acțiuși. Ce gerovit astea, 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 unde modi se face, am acțiuși. Gorșit. Colo da daidzreba dghes Caspidanats kartuli otsnobis mkhardamjorebi 30 svadasva soplidan jer Caspis rayonshi chavlen da rayonuli organizatsiis ofistan sheikribebian. Ikidan ki koalitsiis liderebtan da demonstratsiis organizatorebtan ertad goris mimartulebit daidzrebian. Mkhardamjorta simravlis gam organizatorebi ar gamoritskhoman rom adglobrivebi Caspidan or kolonad daiqnen. Nu credeam că timp de dașine vei fi să dăm. Chelisul plăvise din stelele sale, caspi spraiul de halchi a tăsul cu trăsii de cartile să am gădam să fac acția de. Dres întâi anat cel caspi spraiul imobilize bolia, da istă pireș mi-e rosmonat ilo, bă da că de vreți chel fa maglau tras chelisul plăvise. Mașa aramarto, eș aramarto areșini a chelisul plăvise. Am cum de vise aram de istabzat hațul plăvise. Შეკრება დაიწყო ასევე ხაშურში სამწუთებში ქართული ოცნების ოფისთან კოალიციის მხარდამჭერები იკრიბებიან დაახლოებით დღის 5-ის ნახევრისთვის ადგილზე შეკრებილები უკვე რაიონს დატოვებენ და გორისკენ აიღებენ გეს. მათთან ერთად ასევე იმყოფება კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ეკა ბესელია რომელმაც აღნიშნა რომ აქციაზე დასასწრებად შეკრებილი ადამიანის რაოდენობა დიდია. ბესელია მოსაოდნელ პროვოკაციებზეც აკეთებს განცხადებას და ამბობს რომ ხელისუფლება დღეს კონფლიქტის ინსპირირებას ვერ გაბედავს. შეგახსენებთ რომ კოლონის გადაადგილებას საერთაშორისო დამკვირვებლები და acordabian. Și da, cartlis mosahleuba sa shekhoda, albat kidev sva principuli da zalyan sapasxvesgeblo datvrtva aqs. Dghemandel aktsias arasamtavrobo sektoris daagvrdeba monitoringis chaatarebs akhalgazrda iurista asotsiatsia samartliani archevnebisa da demokratiis saertashoriso sazogadoeba koalitsia archevanis tavisuflebistvis da sazogadoebrevi damtsveli monitorebi demonstratsiis msvlelobas aseve monetsilebis gadaadgilebas daagvrdebian es protsesi tsina saarchevno garemos grdzelvadiani monitoringis natselia koalitsia archevanis tavisuflebistvis aktsiis tsin ganchadebas avtselebs da shinagan sakmeta saministros aseve adgalobrev khelisuflebas mouzodebs demonstratsiis მონაწილეთა უსაფრთხოება ყველანაირად უზრუნველყონ. ანალოგიური თხოვნით მიმართავს ხელისუფლება საზოგადოებრივი დამცველიც, რომელსაც დღეს გორში მონიტორინგისთვის სამი მობილური ჯგუფი ჰყავს გაგზავნილი. Საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის სამართლიანი არჩევნები წინასაარჩევნო კამპანიის გრძელვადიანი მონიტორინგის ფარგლებში, რომელიც გულისხმობს პარტიების მიერ საჯარო შეხვედრების მიმდინარეობას და შეკრების მანიფესტაციის უფლების განხორციელების შესაძლებლობის უფლების დაცვას, ვახორციელებთ დაკვირვებას 19 საათზე ქართული ოცნების მიერ გამართულ საჯარო შეხვედრაზე. Cartul ოცნება კი აქციის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართავს კოალიცია ითხოვს უწყებამ კულტურის სახლთან შეკრებილების უსაფრთხოება უზრუნველყოს როგორც დემონსტრაციის მსვლელობისას ასევე გზებზე გადაადგილების დროს კოალიციის წევრები სამართალდამცავ უწყებებს კარალეთის ინციდენტზე სათანადო რეაგირებისკენაც მოუწოდებენ ქართული ოცნების წევრთა განმარტებით მოსახლეობასთან შეხვედრების ჩასაშლელად ხელისუფლება მორჩილი ჩინოვნიკებისა და მათი ნათესაობისგან შექმნილ ეგრეთ წოდებულ რაზმებს იყენებს კოალიცია სამართალდამცავებს სთხოვს მსგავსი დაპირისპირებები ახკვეთოს, რათა პროცესები კონსტიტუციის ფარგლებს არ გასცდეს. Ქართული ოცნების მხარდამჭერი აქცია გამართება დღეს ბრიუსელშიც ბელგიის დედაქალაქში ქართველი ემიგრანტები თბილისის დროით ზუსტად 1 საათში შეიკრიბებიან. დემონსტრაცია შუმანის მოედანზეა დაგეგმილი. კოალიციის მხარდაჭერის გარდა ევროპაში მცხოვრები ქართველები მაესტროს კუთვნილი სატელიტური ანტენების დაყადაღებასა და ჟურნალისტების დევნის ფაქტებსაც გააპროტესტებენ. Და დღის სხვა თემები ამ დრომდე დაუდგენელია რა გახდა მსახიობ გიორგი ფოჩხუას გარდაცვალების მიზეზი. ანაკლიის პოლიციაში ფაქტზე გამოძიება უკვე დაიწყო. მსახიობის დას დახრჩობის ვერსიის არჩერა. მომღერალი ელენე ფოჩხუა ძალადობის კვალზე საუბრობს და ამბობს რომ მისი ძმა მოკლულია. გარდაცვლილ სახეზე და ყელის არეში დაბეჟელობები და ჩალურჯებები აღენიშნება. დაკარგულია გიორგის პირადი ნივთებით საქორწინო ბეჭედი, ტელეფონი და ფოტოაპარატი. ბოლო სახლობლები ანაკლიაში მეგობართან ერთად მყოფ მსახიობს პარასკევს ღამით ესაუბრნენ. Შეგახსენებთ რომ ზუგდიდის თეატრის მსახიობისა და რეჟისორის ცხედარი გუშინი პოვეს. გვამის ღვამ ანაკლიის სანაპიროზე გამორიყა. გუშინვე გარდაცვლილს ექსპერტიზა ჩაუტარეს, რის შემდეგაც გიორგი ფოჩხუა სახლში გადაასვენეს.
მასთან ერთად იყო რამოდენიმე სხვა ადამიანიც, ანუ ერთის გაკეთებული ის ერთი ამას ვერ წაათრევდა ადამიანს ესე. ვერ სხვაში ყავს ჩაგდებული, გააშიშვლეს. ნუ გააფრთხილდა რომ იბანავა და ჩაიხშვა, არანაირი ბანაობა იქ არ ყოფილა. Media Kavşir Obiektivis, jurnalist 400 lariani jarima daakistres, Merab Chikashvili's procesi sakalako sasamartloshi ukve dasrulda. Chikashvili administratsiuli samartal darghavis gamo dasajes, guyan ghami jurnalisti sakutari sakhlis ezoshi aiqvanes, pravad ki patrolis mimart daumorchileblobas tsauqenes. Imis miukhedavad rom Media Kavşir Obiektivis tanamshomali saqostan tavad arijda, is or tamkhrob pirtan ertad politsiashi mains gadaiqvanes. Dilit ki digmis tsinasari dakavobis izolatoridan sakalako sasamartloshi miiqvanes. Media Kavşir obiectivi pact politic ordevna da pasaps. Revandel s-a samarțit că dați cotele varis. Origi ucan nu gădeți cotele bat, vili s-a calac s-a samarțosi. Poliția ta gan marte bit. Boroti dau morcile vloba, am adam ien emisam. Dugo mare obda imași. Rom, eseni, tchodren, ar gada i huanot, atom mancana s-a jarimuz. Ეს არის ჩვეულებრივი თანმდევი პროცესი. Მე გამოხატავდი პროტესტო რატო აკავებ ამ ადამიანებს კი ბატონო ალკოჰოლ ტესტზე ტესტმა შეამოწმა და ნასომებიერენ აღიარებს კიდევაც რომ ნასომია გემორჩილებად ეზოში გაჩერებული მანქანა და არა ამ მოძრავი მანქანა. აქედან გამომდინარე ეს ორი უკვე რომ ჩასვეს და მანქანებით გაიყვანეს უბრალოდ შემოვარდა მე კიდე ერთი დამატებით ეკიპაჟი და თქვა რომ უკიდე უკან ვინიშნა მანქანაში. პირდაპირ მითხეს რომ შენს დაკავებული ხარ. Cartoli მოჭიდავები თბილისიდან გაფრენას ისევ ვერ ახერხებენ. წინასწარი ცნობით 1 საათში კიევიდან უკრაინის ავიახაზების თვითმფრინავი ჩამოფრინდება, რომელიც სპორტსმენებს წაიღვანს. Შეგახსენებთ, რომ იმ ლაინერს, რომელსაც დღეს თავისუფალ ჭიდაობაში ახალგაზრდა ჭაბუკთან აკრები უკრაინაში უნდა გადაეყვანა, ძრავა გაუფუჭდა. Რეისი თბილისი-კიევის მიმართულებით დილის 7 საათსა და 40 წუთზე იყო დანიშნული. მოჭიდავები აეროპორტში მას შემდეგ იცდიან. Სპორტსმენები უკრაინის გავლით პოლონეთის ქალაქ კატოვიცაში გეგმავდნენ წასვლას, სადაც ხვალ ევროპის ჩემპიონატი იხსნებოდა. Tu ნაკრების დროული გამგზავრება არ მოხდება მაშინ მოჭიდავეები ჩემპიონატიდან მოიხსნებიან. Მოტორი აქ დაზიანებული თვითმფრინავს და აკეთებენ გუშინდელს უკან ანუ მოტორს და არ დაადგეს საშუალება. Ჩვენ კიდევ ვართ გუნდი რომელიც მიეგზავნებით ევროპის პრელობაზე და ხვალ თუ არ ჩავედით ფაქტურად ვერ მივიღებთ 40 წელია არა ვარ გამყოფი. Საქართველოში აქ დაბადებული ვარ. ბავშვები იქ დაიბადნენ. ჩამოვიყვანე რომ ენახათ. ფეხძიმია გოგონა. ესე მოხდა არა ნიუ-იორკში. არა ელამაზი, ძალიან მოეწონა. გამჩიფრებულები არიან ბავშვები. Ai amus cu el pe rișașala. Compania Airsuit ma dai cu ene reis ce amus toki evitan, tehnicul mi se spune că am cerat cola, mi se arăta cum am copile buli, anu, ca și tranzitul în gzaure bis cu companie, pse șezile bis da coarat, dar ce în gzaure birom la gzaure de bian și am de grei să mai smuc nerski evitan, uzurmul covid cu evit, da s-a strumat. Herald Tribune-ში ქართული სასამართლო სისტემის რეფორმირებას აკრიტიკებენ. Იუსტიციის სახლები მარგალიტია, თუმცა მხოლოდ კაშკაშა მინის შენობებით, კრიალა მოსაცდელებითა და სენსორული კომპიუტერებით დემოკრატიას ვერ გაამყარებს, წერს ჟურნალისტი ჰეილი ედვარდსი. ამერიკული გამოცემის თანამშრომელი საკუთარ სტატიაში მშთაბეჭდილებებზე წერს, რომლებიც იუსტიციის სახლში სტუმრობისას მიიღო. ავტორის თქმით, ხელისუფლება სასამართლო სისტემის რეფორმირების პროცესში უსუსურად დამარცხდა. Როგორ ხდება, რომ საქართველოს, რომელმაც მთლიანად შეცვალა საჯარო მომსახურება და იუსტიციის სახლ ისეთი ფლოტი აშენა, სადაც თანამშრომლების უნიფორმა დავეჯი ერთფერშია გადაწყვეტილი. ამავე დროს ისეთი სასამართლო სისტემა აქვს, რომელსაც ბრალდებულთა 98%-ისთვის გამამტყუნებელი განაჩენი გამოაქვს. ნათქვამია Herald Tribune-ში გამოქვეყნებულ სტატიაში. Ხვალ NDI პოლიტიკური პარტიების რეიტინგებს გამოაქვეყნებს. კვლევის შედეგებს ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის წარმომადგენლები ყველა პარტიას ინდივიდუალურად გადაუგზავნიან. ხვალ დილით თბილისის მარიოთში დაგეგმილ პრესკონფერენციაზე საერთაშორისო ორგანიზაცია ჟურნალისტებს საზოგადოებრივი განწყობის კვლევის მონაცემებსაც გააცნობს. კვლევა 4-დან 22 ივნისამდე ჩატარდა. საქართველოს მასშტაბით გამოიკითხა 6289 ადამიანი. Ზადვართ ნებისმიერ ადგილზე და ყველანაირი წინაპირობის გარეშე რუსეთთან დიალოგი გაუმართოთ. ეს განცხადება გრიგორ ვალშაძემ რუს ჟურნალისტ ალექსეი ბენედიქტოვთან ინტერვიუს დროს გააკეთა. ასეთი პასუხი ჟურნალისტმა მას შემდეგ მიიღო, რაც ბენედიქტოვმა მინისტრს რუსეთის ხელისუფლების პოზიცია შეახსენა, რომ ოფიციალური მოსკოვის საქართველოში დიალოგს სააკაშვილის გარდა ნებისმიერთან გამართავს. საგარეო საქმეთა მინისტრმა ჟურნალისტს ხელისუფლების რამდენიმე მაღალჩინოსანი ჩამოუთვალა, რომლებთანაც მოსკოვს მოლაპარაკება შეუძლია და იქვე ბიძინა ივანიშვილი ახსენა. ვაშაძის აზრით,
ალექსანდრე ივანიშვილის შემთხვევაშიც რუსეთთან ურთიერთობის პოლიტიკა უცვლელად დარჩება. Parakebebze sakartvelos prezidents chuma chamoiqvan chemodin tura da problema tu ar moqzon saakashvili da elaparaket vashadzes ar moqzon vashadze elaparaket shashkins shashkini ar moqzon da elaparaket merabishvils magram tu aravin moqzon mashin ukatsravat ragoniat momovali khelisupleba gansqovebuli ikneba magalitad ivanishvili romelis sheizleba khelisuplebashi movides imitom rom chveni demokratiuli kveqana vart kurshetsvlis fikrot rom misi mosvlis shemtkhovashi gaixsneba saelchvebis soqmsada tskhinvalshi kinigzas gachukeb da zians miaqenems baku tbilisis naftopsadens mtsgavsi ფერი მოხდება. Კურსი დარჩება ისეთი როგორც არის. შევარნაძე და სააკაშვილი ერთმანეთისგან კულტურული და იდეოლოგიური თვალსაზრისით განსხვავდებოდნენ, ამის მიუხედავად რუსეთის პარტნიორი არცერთი არ გამხდარა. თუ ეს ხელისუფლება ოქტომბრის შემდეგაც დარჩება, საქართველო აღარ იარსებებს, აცხადებს მეუფეიობი. დღეს ინტერნეტით რუის ურბნისის ეპარქიის მიტროპოლიტის ქადაგების სრული ჩანაწერი გავრცელდა. ამ ჩანაწერში სასულიერო პირი პოლიტიკურ განცხადებებსაც აკეთებს და მთავრობას ეკლესიის მართვაში ადანაშაულებს. მეუფე სინოდის იმ გადაწყვეტილებასაც აკრიტიკებს, რომლითაც სასულიერო პირებს ოპოზიციის აქციებში მონაწილეობის გამო შენიშვნა მისცეს. შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ სოციალური ქსელით მეუფეიობის ამ ქადაგების მხოლოდ ის ნაწილი გავრცელდა, სადაც სასულიერო პირი აიდი ბარათებზე საუბრობდა. დღეს კი სრული ჩანაწერი გამოქვეყნდა. განხილული იქნა, რომ სასულიერო პირებმა არ უნდა მიიღონ მონაწილეობა პოლიტიკურ აქციებზე. ესეც ცალკრივია. ესე იგი, ოპოზიციის პოლიტიკურ აქციაზე არ უნდა მივიდეს სასულიერო პირი, ხოლო ხელისუფლების ნაცმოძრაობის პოლიტიკურ აქციაზე შესაძლებელია მისვლა. თავის მაგალითები ძალიან ბევრი ყოფს. უდევთავრები მეტია ხდებიან იქ პრეზიდენტ, პარლამენტის თავმჯდომარეს, რომლებიც წინა საარჩევნო კამპანიას ეწევიან, მონაწილეობენ იქ და მე ერთხელ მივედი მცხეთაში ბიძინა ივანიშვილის აქციაზე, დღესდღეობით არ შეიძლება. აი ესეთი გადაწყვეტილებები ხდება სამწუხაროდ. Და ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ და სულიერი სიფრთხილე. რომ ნამდვილად მთავრობა ძალიან სერიოზულად ერევა ეკლესიაში და ეკლესიის მართვაში, სამწუხაროდ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გიგა ნასარიძის დაჯარიმებას ითხოვს. არასამთავრობო ორგანიზაცია ფიქრობს, რომ არიყიდება საქართველოს ხელმძღვანელმა უკანონო შემოწირულობა განახორციელა, რითაც სახელმწიფო აუდიტი უნდა დაინტერესდეს. ახალგაზრდა იურისტების განმარტებით, ნასარიძის გაერთიანება საარჩევნო მიზნები არ აქვს, რის გამოც მას პარტიასთან გათანაბრებული ორგანიზაციის სტატუსი არ უნდა მიანიჭონ. შესაძლოა ორგანიზაცია სურს ასეთი სტატუსით ისეთი საქმიანობა განახორციელოს, რაც სხვა შემთხვევაში კანონით დაიშჩებოდა, ანუ კანონმდებლობით რომელიმე პარტიის წინააღმდეგ ფინანსური რესურსის ხარჯვას იგივე შეზღუდვები უწესდება, რაც პარტიის სასარგებლოდ განხორციელებულ შემოწირულობას, ნათქვამია ასოციაციის განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ ნასარიძის ორგანიზაცია პერსონალურად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ არის შექმნილი და სურს საზოგადოება მის რუსულ ინტერესებში დაარწმუნოს. ამ მიზნით არიყიდება საქართველომ უკვე მოამზადა რეკლამები, რომლებიც ტელევიზიით გადის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მიიჩნევს, რომ ეს ვიდეორგოლები იურიდიული პირის მიერ განხორციელებული შემოწირულობა, რაც დახარჯული თანხის ხუთმაგი ოდენობით ისჯება. მართველმა გუნდმა წინა საარჩევნოდ ქცევის წესების დეკლარაცია მოამზადა. ნაციონალური მოძრაობა დოკუმენტზე ხელმოწერას ოპოზიციურ პარტიებსაც სთავაზობს. დეკლარაცია 4 პუნქტისგან შედგება და ამ დოკუმენტით სახელისუფლებო პარტია საარჩევნო კამპანიის პროცესში ძალადობაზე უარს ამბობს. ნაწყვეტი დოკუმენტიდან: უარს ამბობთ სხვა პარტიის კამპანიისა და აქციების ხელის შეშლაზე, მათ შორის საკუთარი აქტივისტების მობილიზებითა და პარალელური აქციების ჩატარებით, ასევე აგრესიაზე ძალადობისკენ მოწოდებასა და ამომრჩევლის მოსყიდვაზე. ამავე დეკლარაციით ნაციონალური მოძრაობა მზად არის ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შეზღუდვაზე ყველა რეკომენდაცია გაითვალისწინოს. ელიტა ბურჯი სავარაუდოდ საქმიანობას შეწყვეტს, შედეგად 625 ადამიანი უსამსახუროდ დარჩება. მიზეზი კომპანიის უძრავი და მოძრავი ქონების დაყადაღება. ელიტა ბურჯის დირექტორი სასამართლოს მიერ დაკისრებულ ჭარიმას უკანონოს უწოდებს და მის გადახდას არ აპირებს. შეგახსენებთ, რომ საქალაქო სასამართლომ სახელმწიფო აუდიტის ოქმის საფუძველზე კომპანიას 3 მილიონი ლარით დააჯარიმა. ნათია მოგალაძის სამსახური ელიტა ბურჯს უკანონო ფინანსურ შემოწირულობაში ადანაშაულებს.
Pkulis pasi gaizarda tomara pkuli akhla sashualo 94-dan 90 laramde ghirs. Akhali memarjvenebis azret gazureba bazarze arsebul monopolias ukavshirdeba. Kompaniebi romeltats kveqanashi khorbali shemoaqt pasebs tvitnebura zrdian amboben partiashi. Batumis avtosadgovis mindebare territoriaze arsebul pkulis bazarshi ki ganmartavan rom khorblis pasis gazrdis gamo gadamamushavebelma karkhnebma pkulis pasi khelonurad gazardes da mat shesatsloa puris gazverebats gamoitsvias. Voi mata pasit 4 larit, dogan 5 larit ari, anu merxeobs es. Faktiurat Khulos rayonshi ekhla gadavamotsvet informatsia 7 larit ari momatebuli kvili. Es gamoiqvia zustad im monopoliurma situatsiam rats sakartveloshi dges. Aru ar ari bazari tavisupali. Khorbali ashemoda normalata meimata pasiara. Dașdeva mgoni gaude tabenul paste, da, asta cu alic nema, da, va ordine zeu mei matos și din lari mașină, m-am murit cu lui. Ati drion, pase bi imata, imata. Ive li hai, scris, filmă, umoț la azmia. Umagles mă, umoț la vas, e zalian, didi pasia uțma dat, matra, mie mate bie, se eti la aici, e itle vorba, da. Ase, la mateva, gamoit lom, schau și zalian, iota. Cristian Democrate Olimon Zrobis, liderul Bicina Sarčevno, campania Skandak Zobenam, Gerard Partis, liderul Virustov și Čovid Nedad, Golobrivep, Sakutari Samok, Medogeg Magacnes, Kanat Leba Šuilev, Sasak Mebam Šoblev, Sadapa Seba Pensionerev, Sasatia Partis, Cina Sarčevno, Zaunilebi. Od Zrobis, liderul Bicina Hodris Monet, Lebis, probleme Bicac, da interesne. Sakartvelos gaertianebisken gza gadis ertiani sakartvelos sheknaze qvela taobistvis, romelshits qvela ojakhis qvela taoba tavs igrznobs komfortulad, sadats akhalgazdebs, mozardebs, studentebs eknebat kharisxiani ganatlebis miqebis shesatsleboba. Განსაკუთრებით სასიამოვნოა და გასახარია ყველა ზუგდიდელისათვის, რამეც ხისყალობით სწორედ ზუგდიდში ბრძანდება დედა ღვთისმშობლის კვართი. Ეს არის ძალიან დიდი დღესასწაული და მინდა რომ ღვთისმშობლის კვართი ფარავდეს სრულიად საქართველოს და მშვიდობა და სიყვარული მოიტანოს ყველას ულოცავ. Ეს არის ახალი სამზა ეთერში უცხოეთის სიახლეებით უბრუნდებით. ჩინეთში ისევ წყალდიდობა სებრძვიან ქვეყნის სამხრეთ და ცენტრალურ ნაწილში ბოლო რამდენიმე კვირაა გადაუღებლა წვიმს. მსხვერპლის რაოდენობა უკვე 60-მდე გაიზარდა. ადიდებულმა მდინარემ გზაზე სატვირთო მანქანა წალეკა, რომელშიც 14 მგზავრი იმყოფებოდა. ავარიის შედეგად 8 ადამიანი დაიღუპა, მაშველებმა 5 მგზავრი გადაარჩინეს, ერთი კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. ზოგიერთ რაიონს წყალდიდობასთან ერთად თავს მეწყერი და სეტყვაც დაატყდა. სტიქიის ზონიდან უკვე ასეულობით 1000 ადამიანი გაიყვანეს. 7 ადამიანი დაიღუპა, 53 კი დაშავდა ინდოეთში ავტოკატასტროფის შედეგად. ტურისტებით სავსე ავტობუსი, რომელსაც მომლოცველები ტაძარში მიჰყავდა, გზაზე მოცურდა და 15 მეტრის სიმაღლიდან ხევში გადავარდა. სამაშველო სამუშაოებს წვიმა და სიბნელე ართულებდა. ადგილობრივმა მცხოვრებლებმა კი მაშველები არაოპერატიულობაში დაადანაშაულეს და პოლიციის მანქანის მინები ჩაამსხვრიეს. დაშავებულები ახლომდებარე საავადმყოფოებში მოხვდნენ. მათი უმრავლესობის მდგომარეობა ახლაც კრიტიკულია. Turketis premier ministri Siriis Sopal Tremsekhshi datrealebul tragediase khmaureba. Recep Tayyip Erdoğani Siriis khelisuplebas genotsidis moqobis mtsdelobashi adanashaulebs. Ramdenime dghis tsinam Sopalze samtvarobo dzalebis Siriis 220 adamiani sheezera. Mati umravlesoba mshvidobiani mokhalake iqo. Suriechit Siriaze satkmeli agar damcha, mzgavsi shemzaravi khotsva zhleta, genotsidis mtsdelobebi da arahumanuri zaladoba im rezhimis nabijebs gavs romlis dasasrulits akhlosa.
Kunzul Senkako Sergei Arsebuli Davis Gamo Tokyo Sada Pekin Shores diplomatori urtier to baby daizaba Japoniam Chineti Danuka Gaizuya consultatsiebis twis elchi. Kadats potolebas kid sotahnistin momhtari incidenti utsqoda. Kunzul Senkako Sakvatoriashi sami chinuri khomalde gamochda rasats Japonis mkhridan protesti mokhva. Agmosavlet Chineti zghvashi mdebare kunzule uke mravali tsalia ar kveqana shoris Davis sagania. Tel Avivში antisamtavrobo demonstratsiaze 40 წლის მამაკაცმა უსახსრობისა და გადასახადების გამო თავის დაწვას სცადა დემონსტრანტმა სხეული სერიოზული დამწრობა მიიღო. ექიმები ამბობენ, რომ მისი მდგომარეობა ის კრიტიკულია. მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის გასაპროტესტებლად Tel Avivში წინა წელთან შედარებით ბევრად ნაკლები ადამიანი შეიკრიბა. აქციის მონაწილეები ძირითადად საზოგადოების ღარიბ და საშუალო ფენას წარმოადგენდნენ. Didi Britanitis Kalak Bristolshi anti-islamuri demonstratsia policiastan shetakebit da dakavebebit dasrulda. Inglisuri tavdatsvis ligi 300-de mkhardamjare kuchashi britanul kulturaze islamis negativuri gavlenis gasaprotestebvlar gavida. Adgelobrovma muslimanebma ki aktivistebvi rasizmshi daadanashaules da kontrdemonstratsiis moqobas sades. Situatsiis ganmukhtvas politsia sheetsada. Samartaldamtsvelebma anti-islamuri gaertianebis 11 tsevri daapatigres. Ახალი სამზეამი დასრულებულია და გოლდენ პირდაპირ ეთერში 19 საათზე უბრუნდება.